ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლში შემოქმედის ეპარქიის 22 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო ღონისძიება გაიმართა. საიუბილეო თარიღი კულტურული ღონისძიებებით წელს პირველად გურიის გუბერნატორის გია სალუქვაძის ინიციატივით აღნიშნეს. საიუბილეო ღონისძიებაზე გურიის 4-ვე მუნიციპალიტეტის ხალხური სიმღერების შემსრულებელმა ანსამბლებმა და ინდივიდუალურმა შემსრულებლებმა საკონცერტო ნომრები წარმოადგინეს. საპატრიარქო ტაძარში გამოირჩია შემოქმედელი ეპისკოპოსი. იმავ დროს უწმინდეს ნაჩვენები იქნა ფილმი ეპარქიის ისტორიისა და შემოქმედის მიტროპოლიტის ეპისკოპოს იოსების მოღვაწეობის შესახებ. საიუბილეო თარიღი ეპარქიის წევრებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს. ეს აღინიშნებოდა 22 წელსთავი ეპარქიის შექმნიდან. ძალიან დიდი ღვაწლი ამაში ყველაფერში მიუძღვის მეუფე იოსებს, ყველა სამღვდელო წრეს, მამებს, დედებს, გულოცავ მათ ამ ღირსშესანიშნაო დღეს და ჩვენს მიერ გაჟღერებული იყო ინიციატივა, რომ ყოველი წლის აღდგომის ბრწყინვალე შვიდეულში დიდ ქუჩაბად დღეს აღინიშნოს ეს დღესასწაული. 200-მდე ტაძარი და მონასტერი არის უკვე ეპარქიაში, 70 დელია და ეს აღშენებლობა კვლავ გრძელდება. კიდევ ერთხელ უროცავ ეპარქიას, ბრევს, მეუფეს, დედებსა და მამებს ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. მინდა მიულოცო დღევანდელი დღესშემოქმედის ეპარქიას 22 წლის იუბილე, განსაკუთრებით უზარმაზარი სიყვარულით მინდა მიულოცო მეუფე იოსებს. მინდა მიულოცო ყველა სასულიერო პირს, ყველა მართლმადიდებელ მრევლს შემოქმედის ეპარქიის და ვისურვო, რომ მრევლი უმრავლოს ღმერთმა ჩვენს ეპარქიას და ყველას მოგცეს იმისი ძალა, სურვილი, ნება, რომ გვეკეთებინოს კეთილი საქმეები ამ ქვეყნად. ძალიან ლამაზი დღე იყო დღეს 22 წლის თავი ჩვენი ეპარქიის დაარსებიდან. ძალიან უამრავი საქმე გაკეთდა, აღინიშნა იქაც შეხვედრის დროს. და მეუფეს ჩვენ მიულოცეთ მეფე იოსების დამსახურება, ეს რაც გაკეთა 22 წლის განმავლობაში ეპარქიაში და მინდა ყველა თქვენთაგანს მიულოცო და მთელ გურიას მიულოცო დღევანდელი დღე. თქვენი ქადაგებები, გამამხნევებელი სიტყვები, ღვთისმსახურო საქმეები ძალას უმატებს, ყველაში გვაძლიერებს, მოთმინებას გვასწავლებს. შემოქმედის ეპარქია 1995 წლის 4 აპრილს წმინდა სინოდის განჩინებით ჩამოყალიბდა. ეპარქია 150 ეკლესია მონასტერს და 70 სასულიერო პირს აერთიანებს. ღვთის მადლით, რა თქმა უნდა, ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ ეს ყველაფერი გაკეთდა ღვთის ლოცვა კურთხევით. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს მე გავაკეთე, რამე თუ რა თქმა უნდა, ყველა იმ საქმეში, რაც გაკეთდა, უპირველეს ყოვლისა, უფალი მეხმარებოდა და ღვთის გარეშე არანაირი კეთილი საქმე ვერ გაკეთდება. ვერც ერის ადამიანი ვერ შეძლებს ღვთის გარეშე რაიმე კეთილი საქმის გაკეთებას და რა თქმა უნდა, ვერც სასულიერო პირი და ვერც მღვდელმთავარი. ამიტომ ის ყველაფერი, რაც გაკეთდა, ღმერთმა გააკეთა და მადლობა ღმერთს, რომ აი ესე უყვარს ჩვენი კუთხე, ჩვენი საქართველო, მთელი მსოფლიო. მადლობა ღმერთს, რომ უყვარს ადამიანები და იგი არ გვტოვებს ჩვენ და ღმერთმა ინებოს, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი წყალობა და მადლი გარდამავნილნი იყვეს ღვთისაგან და ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. ღმერთმა ინებოს, რომ გაერთიანოს ჩვენი ქვეყანა.